სამების საკათედრო ტაძარში ჩვილთა 26-ე საყოველთაო ნათლობის მეორე ეტაპი გაიმართა. დღეს პატრიარქის ნათლული კიდევ 393 ბავშვი გახდა. მონათლულებს საჩუქრად ნათლობის მოწმობა, სახარება, სანთლები და ჯვარი გადაეცათ. ნათლობის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ იქადაგა და ნათლულები დალოცა. Ორიცის პეტრე გვალია დღეს პატრიარქის ნათლული გახდა. ის გვალიების ოჯახის მეოთხე შვილია და სხვა 392 პატარასთან ერთად სამების საკათედრო ტაძარში მოინათლა. ერთ-ერთი უბედნიერესი დღე არის, იმიტომ რომ ჩემი მეოთხე შვილი გახდა პატრიარქის ნათლული და არ ვიცი, ემოციას ვერ მალავ, ძალიან ნერვიულობდა განვიცდი და ღმერთ შევსთხოვ, რომ ჩვენს საქართველოს, ჩვენს ქართულ ხალხს, ჩვენს ერს, ჩვენი პატრიარქი ჯამთელა დიდხანს ყავდეს, რომ გამთლიანდეს და გამრავლდეს მთელი საქართველო. კუპატაძეების ოჯახის ერთდროულად ორი წევრი ტყუპები ლუკა და ილია დღეს უწმინდესის და უნეტარესის ნათლულები გახდნენ. მადლობელია როფეს პატრიარქი ოჯახის ნათლად და ვიდგა პატარები მოგვენათლა და მეტი დიდი მადლი ალბათ არაფერი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩემი ოჯახისთვის, ჩვენი მესამე გოგონა ანა მოინათლა დღეს. დიდი სტიმული მისცა პატრიარქმა, რომ მესამე და უფრო მრავალი შვილიანი ოჯახები გამრავლდა საქართველოში, იმიტომ რომ აი ეს ნათლობა და ნახე რა ყველა ზეიმია. კათოლიკოს პატრიარქის ნათლულები ჯვარდაწერილი წყვილების ოჯახში მესამე და შემდეგი შვილები ხდებიან. დღეს ჩვილთა 26-ე საყოველთაო ნათლობის მეორე ეტაპი გაიმართა. რეგისტრაცია სულ 800-ზე მეტმა პატარამ გაიარა. მონათლის მსურველთა სიმრავლის გამო ნათლობა ორ ეტაპად გაიყო. ბედნიერები არიან ეს ბავშვები, იმით რომ მათი ნათლია უნდა გახდეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, თითქოს რომ ადრე ირჩა ადამ ნათლიას არჩევდნენ, ირჩევდნენ ნათლიას, რომ ადამიანს ნათთავის ნათლისთვის მეებაცა. და დღეს ესენი ბავშვები ბედნიერები არიან, იმით რომ მათი ნათლია უნდა იყოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მათ შეეწიოს დღევანდელი დღის ნათლობის მადლი და აიფაროს მე და მიებაძოს პატრიარქისთვის თავიანთი ცხოვრების წესით. ნათლობის ცერემონიის დასრულების შემდეგ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა იქადაგა და ახლად მონათლული 393 პატარა სათითაოდ დალოცა. ეს არიან სწეული შვილები ღვთისა და საქართველოსი. ესენი არიან სიკვდილს გადარჩენილი ბავშვები. ღმერთმა დალოცოს, ღმერთმა აღზარდოს, ღმერთმა სამაგალითო კეთილი ადამიანები გამოიყვანოს. სრულიად საქართველოს მასშტაბით უწმინდესა და უნეტარეს უკვე 14700 ნათლული ყავს. კათოლიკოს პატრიარქის ინიციატივა მიზნად ქვეყანაში დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებას ისახავს.